უამინდობის მიუხედავად ნიდერლანდების სამეფოს კუნძულ ტექსელზე მდებარე ქართველი ჯარისკაცების საფლავები ჰოლანდიაში მცხოვრებმა ემიგრანტებმა მოინახულეს. თანამემამულე წინაპრების ხსოვნის პატივსაცემად კუნძულზე ბელგიაში მცხოვრები ქართველებიც გადავიდნენ. ყოველი წლის 4 მაისს საძმო საფლავზე ჰოლანდიელებიც იკრიბებიან. მემორიალი გვირგვინით საქართველოს საკონსულოსა და თბილისიდან ჩამოსული დელეგაციის წარმომადგენლებმა შეამკეს. ცერემონიას ტექსელის ბურგომისტრიც დაესწრო. ჰოლანდიაში ქართული კულტურის ცენტრისთვის, რომლის წევრებმაც მემორიალი ასევე გვირგვინით შეამკეს, 4 მაისს ტექსელზე გადასვლა და ხსოვნის საღამოს გამართვა ტრადიციად იქცა. ქართული დიასპორა და ქართული კულტურის ცენტრი საელჩოსთან, ჩვენ საქართველოს საელჩოსთან ერთად და ასევე ეპარქიასთან ერთად გეგმავთ ტესელზე ჩამოსვლას, რათა პატივი მივაგოთ ქართულ ჯარისკაცთა და საფლავებს. ეს არის ჩვენი ტრადიცია და ყოველ წელს მოვდივართ ტესელზე. ეს წელი განსაკუთრებული იყო ჩვენთვის ყველასთვის და ისტორიული დღეა, იმიტომ რომ დღეს აღიმართა ჯვარი. კუნძულ ტექსელზე დაკრძალული 500-მდე ქართველი ჯარისკაცის მოსახსენიებელი პანაშვიდი და წირვალოცვა ჰოლანდიისა და ბელგიის ეპისკოპოსმა მეუფე დოსითეოსმა, ცაგერისა და ლენტეხის ეპისკოპოს მეუფე სტეფანესთან ერთად აღავლინა. წელს დიდი ხნის ჩანაფიქრი რეალობად იქცა. სამშენებლო კომპანია აზიმუტის დახმარებით მემორიალზე ქვისჯვარი აღიმართა. ჯვარი, რომელიც დიდი ხნის ოცნება იყო ჩვენი დიასპორისა, რომ აქ აღმართულიყო ქართველების სასაფლაოზე, როგორც სალოცავად, სანთლის დაასანთებად და მათი ასე ვთქვათ სულის უკტავს საყოფად, ეს ჯვარი განხორციელდა. მისი აღმართვა ბატონი თემურ ნიკოლაიშვილია, მისი ასე ვთქვათ შემომწირველი. ჩვენმა ქართველმა არქიტექტორებმა დააპროექტეს, ანტვერპენში ცხოვრობენ დევი ხმალაძე და დავით ნათიძე. ჩვეულებრივ ჩვენი ძვირფასი ძალიან სახელგანთქმულნი, სხვა შორის ბელგიაში დიდ პროექტებს ანხორციელებენ. ღვთის წყალობით და პატრიარქის ლოცვა კურთხევით მოხდა ეს ყველაფერი, რომ მომეცა მის საშუალება დაღუბული ქართველების საპატივცემლოდ აღმართა ეს ჯვარი. დიდი დახმარება იყო დოსითეოსი მთავარ ეპისკოპოსისა, რომელიც ბელგია ჰოლანდიის ეპისკოპოსი ბრძანდება და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო აქაურ ქართველებს და ჰოლანდიელებსაც, რადგან ესეთ სიყვარული არის და ოდვის პატივისცემით ეპყრობიან. ეს ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერი დღე არის, ჰოლანდიელი დღე. ქართულ-ჰოლანდიური ურთიერთობები მეორე მსოფლიო ომის პერიოდიდან იღებს სათავეს. დღეს ნიდერლანდების სამეფოში არაერთი წარმატებული ქართველი ემიგრანტი საქმიანობს. ვთქვილობთ, რომ საერთოდ საქართველო გავაცნოთ, ჩვენი ისტორია, კულტურა და მაქსიმალურად ვაკეთებთ ამას ჩვენი ლიტერატურის თარგმნებით, ჩვენი ყველანაირი ისტორიული ამბები, ესე იგი მაქსიმალურად ვცდილობთ გავაგებინოთ ჰოლანდიელებს. ცერემონიის ოფიციალური ნაწილის დასრულების შემდეგ ქართული კულტურის ცენტრმა სტუმრებს ქართული კერძებით უმასპინძლა. საქართველოს სადღეგრძელო ქართული ღვინით შეისვა. ანსამბლ მედიას წევრებმა კი შეკრებილი საზოგადოებისთვის კონცერტი გამართეს.